پیوند دادگاه داری سومان زکی دو فرگایز در دایم پیترال دنبال مسیسامی استیش سکب کانونی اخبا تا خلو بیچه لب ریت کسوت خود مدتی اتازه میت بعدی مارس اخبا سخواد اسخاب پول بیت زوک ساجلیز گانه خیوره بیت زوک سرتی میاد خدیشم سیر بیت زوک سریت و گانه تاویس پول بیت زوگ داده خان تو شنی میت گم ام پروتین دکاو شو بیتی زیتروم سامارت لب ریوات هست خمان اوری اکتی ادا شش سبب میشه تینلیا تینان دکی تا خودی تونسا کی دارد تو مرد کاسه تو آلیسی نمیلیاریس ایس შედეგები საზოგადო კონსერტების ფაზაზეც, რომელიც შეიძლება ასეთი მასშტაბის ამნისტიამ გამოიწვიოს. პასუხისგებლობაც არის ამასობა ხელისუფლებაზე, სამართალდამცავ ორგანოებზე, რამდენად მოხდება ზოგადად ქვეყანაში მარცხის გამწიცება, კრიმინალური სიტუაციის დაჭერა და ასე შემდეგ. ამინისტრიასთან დაკავშირებით აშკარად იკვეთება უმრავლესობის პოზიცია, ისინი ამინისტრიის დროს არჩევენ მუხლებს იმ კატეგორიის პატიმრების მიმართ, რომელთა მიმართაც აქვთ როგორც ჩანს პოლიტიკური პასუხისმგებლობა აღებული და გარდა ამისა ცდილობენ მაქსიმალურად არ გამოიყენონ და ამინისტრი არ შეახლონ იმ მუხლებს, რომელიც შეიძლება დღეს და მომავალში გამოყენებული იქნეს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ დევნის საფუძვლად. ასე რომ ეს ამინისტრიაც ისე როგორც პირველი ოქტომბრის შემდეგ ქვეყანაში შერჩევითია სამართალი, ეს ამინისტრიაც პრაქტიკულად ამ შერჩევითი სამართლის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიმუშია. კომიტეტმა განიხილა მეორე მოსმენით მუხლობრივად ამნისტიის პროექტი, რაღაც კორექტირება მოხდა რაღაც საკითხების პრინციპებს არ შეხებია, მაგრამ აი ეს რომ მეოთხედი ყველას შეხებოდა, ეს ყველა მოხს, ეს გაიზიარეს და იმის გამო რომ ადამიანები ციხეში ისხდნენ, პრაქტიკულად განიცდიდნენ ზეწოლას, წამებას და ციხეებში არსებული ვითარება ადამიანური სიკარძარდენ შორს იყო, აი ეს პოზიცია გაიზიარა კომიტეტმა და მიიღო გადაწყვეტილება, რომ ყველა ადამიანს რაღაცა დროს შეუსრულებია საჯელიო და ეს სრულება იყო შედარებით. შევჯერდით მთავარ პრინციპებზე, თუ რა უნდა ექვემდებაროს პატიებას, ვის უნდა გაუნახოვდეს სასჯელი და ვის უნდა გაუმეთხედეს სასჯელი. შესაბამისად დაკონკრეტდა ის მუხლები, რომელ მუხლებსაც შეეხება ამისთვის. ნუ 263-ის ნაწილში გვაქვს ასეთი პოზიცია, რომ გასაღება, ვისაც ფიქსირდება გასაღების ნიშანი, ვისაც ფიქსირდება გამომწყვნებელ განაჩენით, იმას ამისთვის არ შეეხება. 263-ის პირველი და მეორე ნაწილი გასამართლებელ ადამიანებს შეეხებათ ამნისტია სრულად, ხოლო 263-ის მესამე ნაწილი გასამართლებელ მჯავრდებულებს გაუნახევრდებათ სასჯელი.